ტეტების შემუშავებაზე რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროში იმსჯელეს. თომას გამგებლები და მერები ესწრებოდნენ. სადაცაც ყურადღება გამახვიდა რეგიონული და ადგილობრივი განვითარებისთვის სტრატეგიული დაგეგმარების მნიშვნელობაზე. შეხვედრას ესწრებოდნენ ასევე ფინანსთა სამინისტროს, მთავრობის ადმინისტრაციის და სამხრეთ კავკასიაში შვეიცარიის თანამშრომლობის ოფისის წარმომადგენლები. ჩვენ სულცხოვერ და საერთაშორისო კოლეგებთან ერთად ვიწყებთ ძალიან მნიშვნელოვან ინიციატივას, სადაც საქართველოს მუნიციპალიტეტებმა თვისებრივად სხვა დონეზე მოამზადონ საბიუჯეტო დოკუმენტები, პრიორიტეტების დოკუმენტი, სტრატეგიული მიზნები ბიუჯეტისა, რათა ეს არ იყოს უბრალო ციფრები ჩამონათვალე, რაც ხშირად არის ხოლმე, და იყოს კონკრეტული ამოცანები, იყოს შეფასების ინდიკატორები, და ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია, რომ განვითარდეს საბიუჯეტო პროცესი მუნიციპალიტეტებში.